მშვიდობის საპირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორის სტუდიაში საფა კორტავა მუშაობს. საცხოვრებელი ბინების მოთხოვნით ფოთში დევნილები უკვე მეხუთე დღეა შემშეღობენ. ხელისუფლებიდან მათ ამ დრომდე არავინ გამოხმაურებია. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულები შემშელობის აქციას ხვალსაღამოს შეწყვეტენ და ხელისუფლებას პრობლემების მოსაგვარებლად ვადას განუსაზღვრავენ. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ისინი პროტესტის უკიდურესი ზომებით იმუქრებიან. Უკვე მეხუთე დღეა ფოთში დევნილები შიმშილობენ. აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებულები ახლა დაშენებულ კორპუსებში ბინების მიღებას ითხოვენ. მათ მიაჩნიათ, რომ იქ ბინები არასამართლიანად გადანაწილდა. ბინას ვითხოვდნენ და ჯერ კამისია გაატარონ, მის მიცეს ბინები გაარტიონ. ხო და მე 60 წლის ქალი სატირანში უნდა ვიყო და ვიყო იმოროთ აღია ბინაზე. ეს მიჭირს და ვთხოვთ, რომ რამებ დაგვეხმაროთ რამეში. ცოდები არ ვარ. ფოთში მალთაყვის უბანში 7 ახალი კორპუსის მშენებლობა ზაფხულში დასრულდა და იქ 280 დევნილი ოჯახი შესახლდა. აქციის მონაწილეები მოითხოვენ, შეიქმნა სპეციალური კომისია, რომელიც შეისწავლის რამდენად სამართლიანად გადანაწილდა საცხოვრებელი ბინები. დღეს დევნილებს საპარლამენტო უმცირესობის წევრი გია თევდორაძე შეხვდა. ეს არის უბრალოდ ადამიანური პოზიცია, როდესაც შენ თანამემამულე რამოდენიმე ოჯახის ქალბატონი შიმშილობს და შიმშილობს იმ საფუძვლით და საფუძვლითაც ეს ადამიანები შიმშილობენ, ალბათ ძალიან რთულია, რომ გულგრილი იყო ადამიანი. თუმცა ხელისუფლებას ყოფნის ამისათვის გამძლეობა, რომ აბსოლუტურად აპათიურად უყუროს ყველაფერ ამას, უკვე მეხუთე დღეა და ჩემ და სამწუხაროდ და ჩვენი მოქალაქეების და სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ აი ამ ხუთდღიანი შიმშილობის მარათონის განმავლობაში ერთადერთი ადეკვატური პასუხი რისი გაცემის უნარიც მოძებნა საკუთარ თავში ხელისუფლებამ, ეს იყო რამოდენიმე მცდელობა პროვოკაციის, რომ აი ამ ადამიანებს შეეწყვიტათ ეს აქცია. აქციის მონაწილეებმა დღეს განაცხადეს, რომ შიმშილობას ხვალ შეწყვეტენ. რამდენიმე მათგანს ჯანმრთელობის პრობლემებით შეექმნა. თუ ხვალამდის გადაწყვეტილებას არ მიიღებს ჩვენი ხელისუფლება და არანაირი რეაგირებას არ მოახდენს, მაშინ მიმართავთ კიდევ უფრო უკიდეროს ფორმას. დანარჩენს უკვე შემდეგში ხვალამდე დავალოდებით და იმ უკიდეროს ფორმებზე, რაც ჩვენ ჩაფიქრებული გვაქვს, ვისაუბრებთ ხვალ. ისინი ხელისუფლებას ერთკვირიან ვადას განუსაზღვრავენ. პრობლემების მოუგვარებლობის შემთხვევაში პროტესტის უკიდურესი ფორმებით იმუქრებიან. ძლიერი წვიმების გამო ფოთში რამდენიმე ქუჩა დაიტბორა. განსაკუთრებული პრობლემები ბარათაშვილის ქუჩის მოსახლეობას შექმნა. ადგილზე ვითარების გასაცნობად ფოთის მერი მივიდა. ირაკლი კაკულია მათ დახმარებას დახვირთა. ორდღიანი გადაუღებელი წვიმების შედეგად ფოთი დაიტბორა. წყალმა ეზოები დაფარა და საცხოვრებელი სახლების პირველ სართულებზე შეაღწია. განსაკუთრებით რთული ვითარება იყო ბარათაშვილის ქუჩაზე. მოსახლეობა საყოფაცხოვრებო ტექნიკა და ავეჯი გაუნადგურდა. მათი განცხადებით, პრობლემა მრავალი წელია არსებობს და მისი გადაჭრა ვერცერთმა ხელისუფლებამ ვერ მოახერხა. 6 წელიწადია ამ მდგომარეობაში ვართ. ყოველი წვიმის შემდეგ იწყება ასეთი დიდი წყალდიდობა. მოუწესრიგებელია ინფრასტრუქტურა, რომელიც იწვევს ამ ანომალიებს. თუ რა ვიცი, რა დავარქვა ამას, არ ვიცი. თქვენც კარგად მოგეხსენებათ და ხედავთ საკუთარი თვალით რა მდგომარეობაშია ჩემი ოჯახი და შიგნით საცხოვრებელი ფართი, წყლით ვართ სავსე, გაგვიფუჭდა ყველაფერი. ყოველი წვიმის დროს, აი უმნიშვნელო წვიმის დროსაც ესეთი მდგომარეობა გვაქვს. როცა სტიქია და მთელი ქალაქი იტბორება, მაშინ არც ერთი არ ვიტყვით არაფერს, მაგრამ ყოველ წვიმაზე შეიძლება რომ წყალი დგებოდეს ეზოში და პადუალში რო არ ცხოვრობ, იმიტომ ჩემი გოგო ის ნესტის ზემოთ ადის და საძირკველი გამოეთხარა სახლში, გადური მომიცვიმდა. სახლი მენგრევა თავზე. ასეთი მდგომარეობა მაგ უკვე რამდენი წელია. თლიანი უბანი ეს, თლიანი ქუჩებს და ოთახში სარეცხი მანქანა, ტელევიზორი, თუკი რამე გაგვაჭირია შკაფებზე, სკამებზე, თუკი მაგიდებზე ატანილი გვაქვს ყველაფერი. სანამ დედა დავიღალეთ ხალხს წვიმის დროს ტკბილა ძინას, ჩვენ შიშით უყურავთ, აბა რა გვიშველება. სტიქია და დიდი წვიმა ყველგან ასეა და ეს არავის არ გვიკვირს, მაგრამ რატომღაც ამ მონაკვეთში პატარა წვიმაზეც ასეთი წყალი დგას. ადგილზე ფოთის მერი მივიდა. ირაკლი კაკულიამ მოსახლეობის პროტესტს საფუძვლიანი უწოდა და მათ პრობლემით დაინტერესებას დაპირდა. სულ არის 7 საათობის სადგური, მათგან ყველა გამართულად მუშაობს, მაგრამ ხედავთ, რომ არ არის საკმარისი. სპეციალისტების დასკვნით დაახლოებით 6-7 კიდევ არის გასაკეთებელი, მაგრამ ჩვენ ახლა აქ ვიმყოფებით ლოკალურ პრობლემასთან. ერთ მხარეს ხედავთ, რომ მიდის წყალი, ანუ სატუმთან არის შეერთებული, მეორე მხარეს რატომღაც გადაკეტილი აი ამ პრობლემას ჩვენ მოვაგვარებთ. მერია ჩაერთვება. დღეს ფოთში გამოიტარა ჰაერის ტემპერატურა პლუს 21 გრადუსი დაფიქსირდა. სინოპტიკოსების პროგნოზით უნალეკო ამინდი ხვალად შენარჩუნდება.
ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი მეუფე გრიგოლი ადგილობრივი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრის მთავარი თემები ნახეთ ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში. ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი მეუფე გრიგოლი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს საკათედრო ტაძარში შეხვდა. შეხვედრას ქალაქის მერი ირეკლი კაკულია, საკრებულოს თავმჯდომარე ოთარ ხარჩილავა, სამსახურების უფროსები და საკრებულოს წევრები ესწრებოდნენ. მეუფე გრიგოლმა დამსწრეებს ქალაქში მიმდინარე ტაძრების მშენებლობის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. ჩვენ მაქსიმალურად ჩავაყენეთ საქმის ყურში ქალაქის თვითმმართველობა, ქალაქის საკრებულო, მისი თავმჯდომარე, ქალაქის მერი, მის სამსახურების ხელმძღვანელები, რომ იცოდნენ რა პროცესები მიმდინარეობს ფოთში და რომ ჩვენ მთელი ეს საქმიანობა ერთად გვაქვს აკეთებელი, რადგან არ არის ცალკე გაყოფილი, გამიჯნული ეს ჩემი საქმე, ეს შენი საქმე, ეს ჩვენი ხალხის საქმეა. Убралот განსხვავება იმაშია, რომ ერთი ზრუნავს სულზე, მეორე ხორზე და ეს მუშაობა კოორდინირებულად ერთობლივად უნდა წარიმართოს. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ძალიან სერიოზული და კარგი შედეგები გვექნება. ასე იყო ისტორიულად, ასე იქნება ხვალაც, იმედი მაქვს. მოგეხსენებათ, რომ ფოთის ბიუჯეტი ძალიან წირეა. სამწუხაროა ეს, რომ ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ფოთში მოვაწესრიგოთ სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტები, მაგრამ ნაწილობრივ და ეტაპობრივად ხელისუფლება, მთავრობა გვეხმარება ამისათვის. მე ვფიქრობ, რომ ნათქვამი არის ახარებაში, როგორი სარწყავლითაც მორწყავ, ეგეთით მოგერწყვებაო. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ არის ფოთის ბიუჯეტი მწირი, ჩვენ უნდა გავიღოთ ტაძრისათვის, ჩვენ უნდა გავიღოთ სიყვარულისათვის, ჩვენ უნდა გავიღოთ მომავლისათვის. აქედან გამომდინარე, მე წინასწარ ვერ ვიტყვი ციფრს, ან კონკრეტულად რითი შევძლებ ჩვენ დახმარებას. ამას მოგახსენებთ შემდეგ ეტაპზე, როდესაც საკრებულოსთან გავივლი კონსულტაციებს, იმიტომ რომ ეს ერთმნიშვნელოვნად მერი ვერ გადაწყვიტავს. ეს არის საკრებულოსთან ერთად სამსჯელო საკითხი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ფოთის საკრებულო გონივრულად მერთან ერთად გადაწყვიტავს ამ საკითხს და თუნდაც მცირედით, მაგრამ ჩვენ დავიწყებთ რეალურად აი ტაძრისაკენ სვლას. მნიშვნელოვანი არის მისი არსებობი დღევანდელი შეხვედრა. აქ იყო აღმასრულებელი ასევე საკანონმდებლო ორგანოები, იყო საპატრიარქოს წარმომადგენლები. მეუფემ გამოთქვა სურვილი, რომ თანამშრომლობა უფრო გაღმავდეს ეკლესიასა და სახელმწიფო შორის, ასევე ადგილობრივ დონეზე, რასაც მთლიანობაში მივესალმები, იმიტომ რომ თვით ჩვენი მეფე აღმაშენებელიც ძალიან ახლოს თანამშრომლობდა ეკლესიასთან და სარწმუნოებასთან, იყო წმენით, იყო კაცი აღჭურვილი მთლიანად. ასევე მეუფემ ისაუბრა იმ დაუსრულებელ მშენებლობებზე, რომელიც შენდება ტაძრები, ეკლესიები, იგეგმება სხვა მშენებლობები, რასაც ვლიან მოესალმები და იმედი მაქვს, რომ უფლისწყალობით, უფლისხელშეწყობით ჩვენ ჩვენი მხრიდან რაღაც დოზით სულ შევიტანთ ამ მშენებლობაში, ეკლესიისა და ტაძრის. ფოთის ეპარქიაში სულ 5 მშენებარე ობიექტია. ნაბადის უბანში ქრისტეშობის ტაძრისა და პანტელეიმონ მკურნალის სახელობის ტაძრის მშენებლობა მიმდინარეობს. ასევე ნაბადის უბანში უნდა აშენდეს სარეაბილიტაციო ცენტრი. ქალაქის ცენტრში დაწყებულია ანდრია პირველწოდებულის სამონასტრო კომპლექსის მშენებლობა. ახალსოფლის უბანში კი ფერისცვალების ტაძრის მშენებლობა. გრძელდება საქართველოს ჩემპიონატის უმაღლესი ლიგის თამაშები ფეხბურთში. ფოთის კოლხეთმა გასვლითი მატჩი ჩაატარა. საქართველოს ჩემპიონატის უმაღლესი ლიგის მეექვსე ტურის მატჩში ფოთის კოლხეთი თბილისის დინამოს დაუპირისპირდა. შეხვედრა დინამო არენაზე შედგა. მატჩი მასპინძელი გუნდის გამარჯვებით 2-1 დასრულდა. ფოთის კოლხეთის პრესამსახურის უფროსის ინფორმაციით გუნდს 4 ქულა აქვს და სატურნირო ცხრილში მე-15 ადგილზე იმყოფება. სხვადასხვა ფოთელთა კარგი თამაში აღნიშნეს თბილისელმა ფეხბურთის მეცნიერებმა, რომლებიც მრავლად ესწრებოდნენ გუშინდელ შეხვედრას. მე ვფიქრობ, რომ გუნდში საკმაოდ სწორად მიმდინარეობს მუშაობა, მიუხედავად სატურნირო მდგომარეობისა. მდგომარეობა გახლავთ გამოსწორებადი, რაც მოხერხდება კიდეც უახლოეს პერიოდში. მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერის საშუალებით და მადლობა გადაუხადო იმ კომაგებს, რომლებიც გუშინ დინამო არენაზე ფოთელთა მხარდასაჭერად იყვნენ მოსული. გუნდი გრძნობს მათ კომაგობას და ეს მნიშვნელოვანწილად განაპირობებს იმ ღირსეულ და ხარისხიან თამაშს, რომელსაც ბოლო პერიოდში გუნდი უჩვენებს. მორიგ მატჩს ფოთის კოლხეთი 26 სექტემბერს ბონისის სიონთან გამართავს, თუმცა როგორც ირკვევა ჯერჯერობით უცნობია, თუ სად გაიმართება შეხვედრა.
ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. სმესტიაში სასმელი, ანეკლიაში კი ჩამდინარე წყლების გამწმენდი ნაგებობების მშენებლობისთვის $19 მილიონზე მეტი დაიხარჯება. შესაბამის ხელშეკრულებას რეგიონული განვითარების სამინისტროში საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასა და კონტრაქტორ ორგანიზაციას შორის მოეწერა ხელი. როგორც მემორანდუმის გაფორმებისას აღნიშნეს, სამუშაოები თანამედროვე ევროპული სტანდარტების შესაბამისად განხორციელდება. მისი დასრულების შემდეგ კი მესტიასა და ანეკლიაში ტურისტების რაოდენობა გაიზრდება. პროექტს აზიის განვითარების ფონდი აფინანსებს. სამუშაოების განსახორციელებლად 2 წელია განსაზღვრული. Проект изгибалива 20 миллион долларов, где доходит. Мნიშვნელობა პროექტის არის მესტის სასმელი წყლის გამწმენდი ნაგებობა და ანაკლიაში ჩამდინარე წყლების გამწმენდი ნაგებობა. Პროექტის დასრულების შედეგად 2 წლიანი ვადა არის. დასრულების შედეგად მიეწოდება მესტიას უკვე მაღალი ხარისხის ევროსტანდარტის სასმელი წყალი, ძალიან თანამედროვე მაღალი კლასის გამწვენი ნაგებობები და აგრეთვე ის პრობლემა, რომელიცაც ვინცურდებოდა შავი ზღვის სანაპირო, ეს პრობლემაც იქნება მოგვარებული ასევე სტანდარტებში. წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით ხელი მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს, რომელიც ითვალისწინებს მესტიაში სასმელი წყლის გამწვენი ნაგებობის მშენებლობას, აგრეთვე ანაკლიაში ჩამდინარე წყლების გამწვენი ნაგებობის მშენებლობას. ეს პროექტი არის 2 წლიანი. ამ პროექტს ახორციელებს აზიის განვითარების ბანკის დაფინანსებით განხორციელდება ეს პროექტი და პროექტის ღირებულება, როგორც მოგახსენეთ, დაახლოებით $20 მილიონი. ძალიან მოხარულები ვართ, რომ მოგვესა საშუალება შეგვეტანა მნიშვნელოვანი წვლილი საქართველოში წყალმომარაგების განვითარების და გარემოს დაბინძურების არიდების კუთხით. ჩვენ ჩვენს მაქსიმუმს გავაკეთებთ პროექტის ფარგლებში. ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის ფონდის დაფინანსებით განათლების სამინისტროს საჯარო სკოლებში სამოქალაქო ცნობიერების ამაღლებაზე იზრუნებს. ამის შესახებ ფონდსა და სამინისტროს შორის გაფორმებულ მემორანდუმში ენათქვა. დოკუმენტის თანახმად სკოლებში აღნიშნულ საკითხზე საჯარო შეხვედრები და საგანმანათლებლო ღონისძიებები იგეგმება. მემორანდუმი სასწავლო და დამხმარე მეთოდოლოგიური მასალების შემუშავებასაც ითვალისწინებს. როგორც პროექტის პრეზენტაციაზე აღნიშნეს, სამოქალაქო ცნობიერების ამაღლება ევროპულ ფასეულობებთან დაახლოებასაც შეუწყობს. წინამდებარე მემორანდუმის მიზანია ისეთი პროექტების და მეთოდოლოგიის ინიცირება, რომელიც ხელს შეუწყობს მოზარდებში სამოქალაქო ცნობიერების განვითარებას და ისეთი მოქალაქების აღზრდას, რომელსაც ექნება პასუხისგებლობის მაღალი გზნობა, იქნებიან ინფორმირებულები და აქტიურები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თანამშრომლობთ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან, ჩვენი ფონდი უკვე 5 წელია და ძალიან მოხარული ვარ, რომ 5 წლის თავზე ჩვენ ამ მემორანდუმს ვაფორმებთ, რომელიც გარკვეულწილად ახალ ეტაპს აძლევს ჩვენ თანამშრომლობას და ჩვენი პროექტი, ჩვენი საქმიანობა შეეხება სამოქალაქო განათლების შესაძლებლობას, ძალიან დიდი მნიშვნელობის ფონია ზოგადად ქვეყნის განათლებისთვის. ეს იყო ჩემს ყოველთავსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ფიდობია საღამოს კი ისურვებთ ნახვამდის.